როდესაც ამ ბინაში მოვედი, მთავარი კითხვა, რომელიც უძრავი ქონების შეძენისას ჩნდება ხოლმე, რა ჯობია კერძო სახლი თუ კორპუსის ბინა, ისევ ამოტივტივდა. მე ვფიქრობ, რომ ამ კონკრეტულ ბინას აუცილებლად ვამჯობინებდი და უკეთესი იქნებოდა ჩემთვის კერძო სახლზე, რადგან კერძო სახლს აქვს მრავალი მინუსი და საკმაოდ დიდი რესურსი ჭირდება მოსავლელად. ვიმყოფებით საცხვების ქუჩაზე, ლისის ტერიტორიაზე, ყველაზე პრესტიჟულ ადგილზე დღეს თბილისში, თან არ შემიძლია ვთქვა, ეს კი არის სამსართულიანი კორპუსი, თითო სართულზე არის კორპუსი, ალბათ ხმამაღალი ნათქვამია. თითო სართულზე არის ერთი ბინა და წარმოიდგინეთ ლიფტით პირდაპირ ამოვდივართ ჩვენ პენტჰაუსში. ვნახოთ ეხლა სივრცეები, უამრავი სივრცეა, რადგან 60 კვადრატული მეტრია, ყველაფერს ვერ გაჩვენებთ. ეს არის ერთ-ერთი მასტერ ბედრუმი, ოთხი საძინებელია ამ ეტაპზე გათვალისწინებული და უამრავი დამატებითი სივრცე. არის მწვანე კარკასის კონდიციით, იყიდება ეს უძრავი ქონება და დაინტერესებულ პირებს გელოდებათ ნამდვილად არაჩვეულებრივი სანახაობა. ეხლა გავიდეთ ვერანდაზე. ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ ხედი არის უცვლელი. უცვლელი დღეს თბილისში ნაკლებად შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ხოლმე ეს სიტყვა, მაგრამ აქ ფიზიკურად ვერაფერი ვერ აშენდება, მეტი რესურსი არ არის და რაც შეიძლება რომ და რო აშენებულიყო, ყველაფერი არის აშენებული. საინტერესოდ შეგვიძლია ეს სივრცეც ავითვისოთ, თუმცა რაზეც გავამახვილებ ყურადღებას, ეს არის არაჩვეულებრივი აუზი. სხვათა შორის ბევრი საინტერესო რაღაც მოფიქრება შეიძლება იქ არის სლაიდის მექანიზმიც, რომელიც იღება, დამოუკიდებელი ოთახია და მოკლედ ბევრნაირი ფუნქცია შეგვიძლია რომ მოვუფიქროთ ამ აუზს. წარმოიდგინეთ ღამე ამ საოცარ თბილისის ხედზე თქვენ საკუთარ ბინაში აუზში რო ნებიურობთ. მოკლედ დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებლად დაგვიკავშირდით. ამ უძრავი ქონების ღირებულება არის ერთი კვადრატული მეტრის 2000 დოლარი. თავისთავად პარკინგიც მოყვება, დეტალური ინფორმაციისთვის კი გელოდებით პირად შეტყობინებებში. გამოიწერეთ ჩემი გვერდი და დროებით.